მაშ ასე, გავხსენით ფანჯარა, რომლითაც შეიძლება ეკრანის თვისებები ვცვალოთ. სათაურის ზოლის ქვემოთ გვაქვს ეგრეთ წოდებული ჩანართები, რომლებიც მათზე ერთხელ გაწგაპუნებით იხსნება. პირველ რიგში განვიხილოთ ჩანართი desktop. აქედან შეიძლება სამუშაო მაგიდაზე დავდოთ რაიმე სურათი. ამ სურათებს Windows-ი background ჩამონათვალში გვთავაზობს და თითოეულის სანახავად საკმარისია გავაწგაპნოთ მაუსის მაჩვენებელი ერთხელ. ასევე შეიძლება გამოვიყენო ეგრეთ წოდებული გადაფურცვლის ზოლი. ამისათვის მაუსის მაჩვენებელს ვაწგაპუნებ მოცემულ ბერკეტზე და ხელის აუღებლად გადავაადგილებ სასურველი მიმართულებით. ამის შემდეგ კი ვაწვევით კლავიშა OK-ს და არჩეული სურათი დგება ეკრანზე.